ყველაფერი 1943 წელს დაიწყო. Машин модис мекат Паризი ითვლებოდა. Ყურადღება ამერიკისაკენ რომ გადმოიტანა მოდის კრიტიკოსმა ელეონორ ლამბერტმა ნიუ-იორკში პრესის კვირეული მოაწყო. Წარმატება უცებ მოვიდა. Დღეს Mercedes Benz-ის მოდის კვირეული მსოფლიოში ყველაზე პრესტიჟულია. Ათასობით მოდის მოყვარული და მსოფლიოს წამყვანი დიზაინერები სექტემბერში სწორედ აქ, Lincoln Center-ში იკრიბებიან. Подиумის მიღმა ფუსფუსია, მაკიაჟი, თმა, ყველაფერი წუთებში უნდა მოესწროს, ღელავს დიზაინერიც და ღელავენ მოდელებიც. Აქ მოხვედრა ხომ ყველას ოცნებაა. ცოტა ხანში პოდიუმზე გავლენ, იქ ნიუ-იორკის ელიტა იკრიბება. Hi to Georgia and ეს ირინა შაბაევა, ყველგან ამბობს რომ საქართველოში დაიბადა. Თბილისიდან ნიუ-იორკში მშობლებმა 9 წელს ჩაიყვანეს. Мас Америкули оцнеба аутда. Эмис мфлобели проекти Runway моиго да ахла Ирина Шабаевас гараше арц ерти модис квиреули ари мартеба. She's a woman who just lives by the day. I mean she plans her life but she is a woman that loves adventure and she loves letting her mind just sort of take over and run with it. Ирина გაზაფხული ზაფხულის კოლექციას სიყვარულზე შეშლილი ქვია. Модის ინდუსტრიაში ერთ დღეს ხარ, მეორე დღეს არა. ამიტომაც მუდამ სიახლეზე ფიქრობს. მისი წლევანდელი ქალი თაფქარიანია. მარჯნისფერი, ლიმნისფერი, სტაფილოსფერი, თავარი კონცეფცია ფერთა თამაშია. Mercedes Benz-ის მოდის კვირაულზე ბევრი მარტო იმიტომ მიდის, რომ ცნობილი სახეები ნახოს. ეს კორტნი და ქიმ კარდაშიანები არიან. Ირეალიტი არხის ყველაზე პოპულარული შოუს მონაწილეები. დღევანდელ უჩვენებას მათი უმცროსი და კენდალ ჯენერი მას პინწობს. Hello Georgia. You should definitely come to New York. It's so exciting and so fun. New York Fashion Week is amazing. I'm about to go walk in my first show ever and I'm really excited. Ролис марцлебит гацобили абрешумис коктейлис каба. Гамჭურვალე франგული каба მარგალიტებითა და კრისტალებით. ვერცხლისფერი ატლასი და სვაროვსკის თვლების ბიუსტჰალტერი. ეს დიზაინერ შერი ჰინის ჩვენება. ფილი ყველასგან გამორჩეულია, მისი კაბები აცვიათ ოსკარის ცერემონიალზე, MTV-ის დაჯილდოებაზე და მის ამერიკის სილამაზის კონკურსებზე. Sherry Hill is one of the sponsors for Miss Teen USA, Miss USA and Miss Universe. So, I'm here supporting her. I absolutely love her fashion and I'm wearing Sherry Hill right now. So, I absolutely love them of course. მოდის კვირეული ისეთივე მრავალფეროვანია როგორც ნიუ-იორკი. აქ ახლა აღმოსავლური სურნელი ტრიალებს. ცოტა ხანში უზბეკეთის პრეზიდენტის ქალიშვილის გულის ჩვენება იწყება. თუმცა ამ ჩვენების გამო ის დიდ სირთულეებს წააწყდა. მამამისის ისლამ კარიმოვის დიქტატურის და უზბეკეთში ბავშვთა უფლებების დარღვევისთვის შტატებში აქციები გაიმართა. მას შოუს Lincoln Center-დან Trump Tower-ში გადატანა მოუწია. გულნარა კარიმოვას და შერი ჰილის შოუს ორგანიზატორი ნიუ-იორკელი მოდის ბიზნესის ერთ-ერთი წარმომადგენელი ქართველი ანა კილაძეა. მე ვიცი რომ საქართველოში არის ორი fashion week-ი და ძალიან გვესიამოვნებოდა რომ კონდეს კავშირი მაგათთან და ჩამოვიყვანოთ აქ, ვანახოთ ქართველი დიზაინერები მაგათი ფანტაზია, მე ვიცი რომ ძალიან დიდი გემოვნებიანი ხალხია ქართველი ხალხი და ძალიან მენდომებოდა რომ ეს ენახა ამერიკელებს და სოფლიოს. უდაბნო, ქარი, ქვიშა, აბრეშუმის გზა. ეს კოლექცია კოსმოპოლიტურ ფილოსოფიას ატარებს. უზბეკური ტრადიციები თანამედროვე დასავლეთს ერწყმის. Mercedes Benz-ის კვირაული ნიუ-იორკში დასასრულს უახლოვდება. მომავალი ჩვენებები ზამთარში გამართება. 100,000-ობით სტუმართან და ცნობილ სახეებთან ერთად ამოვლენას ბოგი, კოსმოპოლიტენი, ელი, ყველაზე პრესტიჟული ამერიკული ჟურნალები და ტელევიზიები გააშუქებენ. მათ შორის ვიქნებით აუცილებლად ჩვენ და 10-დან 17 თებერვლამდე მოდის უახლეს ტენდენციებზე ექსკლუზიურად თქვენ იმედის მაყურებელს მოვთხოვთ.